აა ერთ კითხვას. ბატონი ილია დაასრულებს, შემდეგ ბატონი თენგიზი და ბატონი სოზარი დაიბრუნებს მიკროფონს. აბა გთხოვთ. ვინ გასცა განკარგულება უკან დახევაზე და რა იყო ამის აი ეს მომენტი? და საკმაოდ რა მომენტში მიიღეთ ეს საკმაოდ დიდი ხანი და რამდენად ყველამ ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება სრულიად, რომელსაც მე მაშინაც ვთქვი არ ვეთანხმებოდი. ამ პოლიტიკურ გადაწყვეტილებაში ვინ იღებდა მონაწილეობას? აი როგორც თქვენ აღნიშნეთ ეხლა. მთელი უშიშროების საბჭო რა. ყველა ვინც თქვენს გარშემო იყო, როგორც აღნიშნეთ ეხლა. და ნუ წლებმა აჩვენა შემდეგ და ძალიან მოკლე იმან, რომ დროული იყო ეს ყველაფერი, თორემ მე გეუბნებით, რომ პირველ გვიანი ხო არ იყო, ან შეიძლება უფრო ადრე ხო არ? გვიანი უყურეთ, როდესაც აკეთებ უკან გამოსვლას და თან ესეთ ეს უფრო ნაკლებ მსხვერპლს ხო არ გამოიწვევდა, უფრო ადრე რო ყოფილიყო ეს გადაწყვეტილება? არა. არ მგონია, იმიტომ რომ იყო ადგილები, საიდანაც დანაყოფები არ უნდა ჩარჩენილიყვენ, ასე ვთქვათ, სხვადასხვა პოზიციაზე რა. მაგრამ რაღაცა ნაწილი მაინც ჩარჩა. დამერწმუნებით, აქ ბევრს რაღაც დონის გამოცდილება გაქვთ, წინ წასვლა ყოველთვის ადვილია, ყველაზე ცუდია უკან დახევა. უკან დახევა არის კოშმარი. და უკან დახევას თუ გაქცევას დაარქმევ, მაშინ საერთოდ კატასტროფა გაქვს რა. უკან წამოსვლითი ოპერაცია არის დანაკარგის ოპერაცია. შეტევაში ოპერაციას დანაკარგები არა აქვს და რო გადახედოთ ეს, აი იმაში 8-9 რიცხვებში დანაკარგებს იქვე მიხვდებით რა. დანაკარგი არის აი უკან წამოსვლაში. ყოველთვის ეგრე ხდება, იმიტომ რთულია ეს. მე გითხარით კიდევაც, აი ვერ გაიხსენე ეს ზღუდე და ტირიფონის არხი. ერთ-ერთი ზღუდე მანდაც მოვაწყეთ, იმიტომ რომ მანევრული თავდაცვაა ეს, ხო? აქ არ არის ყველაფერი ისე, რომ აი გაუშვებ ამ ბრძანებაზე, ეს ესე ჩაესხმება იმ ზიარჭურჭლებში და იქიდან იქ დანაყოფებია, რომლებსაც წარმოიდგინეთ, აი უბრალოდ რო ეს არის შედეგებიც, რაც მივიდეთ პეროიკაში რო არ შევიდეთ, ხო? წარმოიდგინეთ 17 შინდისელი გმირი. წარმოიდგინეთ იმ დანაყოფს აძლევ უკან დახევის იმას, რა ქვია, და მოხვდა ისეთ ადგილზე, რომ გადაწყვიტა, რომ იბრძოლოს რა. და ყველა ამას აკეთებს რა. ყველა დანაყოფი ამას, რა თქმა უნდა, ექვემდებარება ამ ყველაფერს, ექვემდებარება ამას, მაგრამ მოხსენებასაც აკეთებს, რა მდგომარეობაშია, როგორ შეუძლია და უკან დახევის უკან მიხმარება ჭირდება. შეიძლება სადღაც ცეცხლის წინ გადატანა, ვიღაცა იძახის, რომ რა თავს ურტყავდით კაცო იმ თამარაშენის გასასვლელს. ერთი კითხვა, ბოლო კითხვას დაგისვამთ. წინ უნდა მიწიო, რომ სხვები უკან წამოვიდნენ. არის ესეთი რაღაცაც. ბოლო კითხვას დაგისვამთ. თქვენი გადმოსახედიდან აი დღეს რო უყურებთ, შესაძლებელი იყო თუ არა ამ ომის თავიდან აცილება, ამ სისხლისღვის თავიდან აცილება, აი თქვენ ეხა ცოტა ხანი პოლიტიკაშიც იყავით და იმ გადმოსახედიდანაც შეხედეთ. აი კიდე ამას არ ვპატიობთ რა. ანუ ერთი შეცდომა მაქვს დაშვებული ცხოვრებაში რა. აი მაინტერესებს თქვენ. შეუძლებელი იყო ამის თავიდან გადაფარებული ხართ პოლიტიკურ თანამედროვეობის პირებს, ასე რომ. არა, გადაფარებული არა ვარ მე. არა, დღეს ჩვენ ეხლა სხვა თემას ვიხილავთ და მოდი შევთანხმდეთ იმაზე, რომ ჩვენ ერთად თუ ვაფიქსირებთ იმას და ვაფიქსირებთ, რომ პატივი უნდა ვცეთ სამხედროებს, მე გადაფარებული არა ვარ. მე ვიცავ იმას, რასაც პოლიტიკოსებზე, პოლიტიკოსებზე, ხო, პოლიტიკოსებზე და თუ სამხედროები მიხვდებიან იმას, რომ მათ მეთაური ყავდათ, რომელმაც დაუშვა ეს. კი ბატონო, მაშინ ნახეთ როგორი პატივისცემაა მათზე რა. ამიტომ ეს არის აი თუ შეიძლება გამორიცხული და ამან მაპატიეთ ქალბატონო თია ორი სიტყვას ვიტყვი. ამან ეს დაამტკიცა იმან მათი სამკლაურების შეცვლა. მათი მიზანი თბილისი იყო. და რაც შეიძლება უფრო ადვილად გაეკეთებიათ ეს რა. გამორიცხული, ჩემი აზრია ეს და გასაგები. შემიძლია რომ ბატონო ზაზა, თქვენთვის ალბათ ცნობილია საპარლამენტთაშორისო ასამბლეის ის ცნობილი რეზოლუცია, რომელიც სტრასბურგში იქნა მიღებული. იქ სამხედროების როლი არის აღწერილი. ეთანხმებით იმას, რაც სტრასბურგის საპარლამენტო ასამბლეა რომელ პუნქტს? არა, სამხედროების მოქმედებები რაც არის აღწერილი. ხო და იმას შეიძლება ციტირება რომ მოახდინოთ, რაზეა საუბარი. ვიცი. რომ ქართული სამხედროების მოქმედებამ გადაზარდა ეს ყველაფერი აქტიურ ფაზაში. აი მაგალითად ეს. მაგას არ ვეთანხმები. არ ეთანხმებით. ანუ იმ ადამიანებმა ვინც ამას ხმა მისცა, თქვენთვის მიუღებელი ადამიანები არიან, ამისთვის ხმა არ უნდა მიეცათ, ხო? არ ვეთანხმები მაგ აზრს. თუმცა რა იყო ამისი, ასე ვთქვათ, მაგ აზრს არ ვეთანხმები, თქვენ მხარესა ვარ მაგაზე, რომ მაგ მუხლს მე არ ვეთანხმები სამხედროებთან მიმართებაში. მაგრამ ეს დანარჩენი შეგიძლიათ იმ ადამიანებს კითხვა დაუსვათ და რის გამო გააკეთეს, კითხოთ მათ. რა მიიღეს აქედან შედეგი? აი ეს კითხოთ რა. მე შემიძლია ესე აი გულითადაც სუფთად გიპასუხოთ რა. გასაგებია, იმ მუხლს რო არ ეთანხმებით, ეს უკვე მაგ მუხლს არ ვეთანხმები, მაგრამ რა მიიღეს ამ მუხლში? თუ ამას ვინმე ასე რაც მიიღეს, აქ არ უყურებთ. თუ არ ეთანხმებით და თქვენ ამბობთ, რომ ჩვენ მხარესა ხართ, თუმცა მე შევასწორებ ამას და არ შეიძლება აქ ორი მხარე იყოს, როცა სამხედროებს აბრალებ ომის დანაშაულს, ასე გამოდის. და რეალურად შენ ამას კენჭისყრისას ხელს უწევ, აქ არ შეიძლება მხარეები არსებობდეს, ეს ცალსახად დასაგმობია. და კარგია რომ ამას ეთანხმებით, მაგრამ ოღონდ არ განერვიულდეთ, კითხვა უნდა დაგისვათ. მაშინ ამათთან პარტიაში რა გინდოდათ მაგათთან? არარელევანტური კითხვა. რელევანტური კითხვა ჩემთვის. მაშინ მე გეტყვით რა. რა გინდოდათ ამათთან? ხალხმა ესენი არიან, ჩამოგითვალოთ გვარები, ნაციონალური მოძრაობის 4 დეპუტატია და იქ ვითომ ოპოზიციაც იყო, მაშინ შექმნილი, გახსოვთ ფსევდოოპოზიცია, მისი ერთი წარმომადგენელი. ხელს უწევს იმას, რომ სწორედ ნაციონალური მოძრაობა, რომელიც დღეს ბევრს მაპატიეთ გამოთქმისთვის და ყიყინებს იმაზე, რომ თურმე ჯარს იცავდნენ და ჯარს პატივს სცემდნენ, ხელს უწევს ნომერი 1633 რეზოლუციას და რუსეთის საქმეს აკეთებენ. ამ ხალხთან როგორ შეიძლება ერთად პარტიაში ყოფნა? რიტორიკულად გკითხავთ ალბათ, იმიტომ რომ თქვენ თვლით, რომ არ არის რელევანტურია. ვინც ამბობთ, რომ მე ჯარს ვიცავდი და ასე იყო, ვიბრძოდი და ასე იყო, ხომ? როგორ დადექით ამათთან ერთად? ხო, მხარს არ უჭერდითო ამ რეზოლუციის ამ ნაწილსო ამბობთ. არ უჭერდით, ხომ? მაშინ ამათთან ერთად პოლიტიკურ ერთ პლატფორმაზე რანაირად იყავით და არც ის არ გეწყინოთ. მნიშვნელობა იცით რატომ აქვს ბატონო ზაზა, რომ თქვენ რამდენიმე და მრავალი თვის განმავლობაში მე ხო გისმენდით, იმიტომ რომ ჩვენ აღმოჩნდა, ვინც აქ ვართ, რომ პოლიტიკური მოწინააღმდეგეები გავხდით, ხო ასე იყო? ადრე. როდის ადრე? თებერვლამდე 2025, ხო? გავხდით პოლიტიკური მოწინააღმდეგეები. თქვენ ამხელა სამხედრო გამოცდილების ჭირვარამ გამოვლილი ადამიანი, ჩვენ ისედაც პოლიტიკაში მყოფები დაგვიპირისპირდით პოლიტიკურად. და დღეს ღიად გეუბნებით, რომ ჩვენ ეს მინიმუმ გაგვიკვირდა. ორი ვარიანტია მანდ. ან თქვენ 1633-ის ნაციონალური მოძრაობის მიერ მხარდაჭერილი რეზოლუცია გაიზიარეთ და მათთან ერთად დადგეთ პოლიტიკურ პლატფორმაზე და ამ რეზოლუციაში საზოგადოებისთვის განუმარტავ. პირდაპირ იყო საქართველო და ჯარი და ჯარისკაცი განწირული და მხარდაჭერილი ეს რეზოლუცია, ანუ ეს არ იყო ქართული ინტერესისთვის კენჭისყრა, ეს იყო პირიქით საპირისპირო. ან ამას არ იზიარებდით და მაშინ გაურკვეველია ამათთან ერთად რა გინდოდათ. ეს კითხვა მაქვს, რა ვქნა? მე ვერ ვხვდები რა ეს კითხვა რა შუაშია ამ ყველაფერთან. თორე აი გულით გმინდა გიპასუხოთ, მაგრამ ვერ ხვდები რა შუაშია ეს. კითხვა არის იზიარებთ თუ არა 16 23 არ იზიარებთ, გასაგებია. არ ვიზიარებთ. კარგი. თქვი და ახლაც კარგი და პარტიიდანაც გახვედით შემდეგ, გასაგებია. პარტიიდანაც გავედი, იმიტომ რომ აქ სუბიექტურად მოლაპარაკე ადამიანი არ გეხინათ. გასაგებია. ბატონო თენგიზ, გაგრძელებთ თქვენ თუ ამოწურეთ? ბატონი სოზარი, შემდეგ ბატონი პაატა. კიდევ ერთხელ დავუბრუნდები. ბევრჯერ შემოვარ, მაგრამ რაღაცები მაინც გვინდა რომ დაზუსტებული იყოს, იმიტომ რომ სხვანაირად აზრს ვერ გავიგებთ. ესე იგი, მთავარსარდალმა გასცა დავალება, რომ დაადგინეთ საცეცხლე წერტილები და იმ მიმართულებით გავხსნათ წესრიგი. ანუ ეს არ იყო კონტრბატარეა. ეს არ იყო რომ იქიდან ცეცხლის დაშენა ხდება და ხდება დასადგენი კი არ არის, ხდება საპირისპირო ცეცხლის გაჩენა. ეს იყო უნდა დაგვედგინა, სადაც სავარაუდოდ შეიძლება რაღაცა განლაგებული ყოფილიყო, ხო სწორად გავიგე? ანუ ეს არ იყო ცეცხლზე პასუხი პირდაპირი გაგებით. ცეცხლზე პასუხი იყო, მაგრამ ის ადამიანი არ არის სამხედრო ეხლა. ვინ? ვინც ბრძანება მომცა. იმიტომ რომ დადგენილიც მქონდა ის ყველაფერი და ანუ თქვენ ამბობთ კონტრბატარეა იყო? ზუსტადაც ვესროლე სადაც იდგა რა. სადაც იდგა. კი, და ეხლაც გავიმეორებ კიდე თუ მომცემთ მაგის საშუალებას. და საიდანაც გავაკეთო ეხლა. ისროდნენ იმ მომენტში? კი, ზუსტად იმ ადგილში. ზუსტად იმ ადგილში. და ეხლა იკითხეთ ნულში დავნებში რამდენი ადამიანია დაღუპული და ნახავთ მერე. კი ბატონო. ხო, აი ეს ნუ არა, გავიგე ეხლა იმას რომ ის ვერ მოგცემს ბრძანებას, აი აქ მინდა ამაშიც სიღრმე შეხვიდეთ, გეთანხმებით ერთმანეთს, მოდი გავუგოთ, სიღრმეშიც მინდა შეხვიდეთ, უყურე. აი ხშირად არის აი ყოველთვის ჩვენნაირი ადამიანები. აი მაშინ როდესაც პედანიშვილების წარმომადგენელი ვიყავი და ამ ქვეყანაში ყველა მიცნობს. რისი მაქნისიც არ ვარ და რისი მაქნისიც არა ვარ, იმასაც მემაწერენ ხოლმე ხანდახან რა. და ყოველთვის მაძლევენ ადამიანები, რომლებიც ამ საქმეში ვერ ერკვევიან ბრძანებას. მაგრამ მივდივარ და მე იმას ვასრულებ სწორად. ისე როგორც ვისწავლე, როგორც პროფესიონალმა უნდა გააკეთოს. ამიტომ ბრძანებაში თუ არ იქნება რამე ისეთი, რომ აი მანდამაინც იქ აი ეს წერტილი მინდა, ბრძანება ყოველთვის ესეთი იქნება ადამიანისგან, რომელიც არ არის სამხედრო, არ არის პედანიშვილების წარმომადგენელი. აგერ გვიძის აქ გენერალი ადამიანი, რომელმაც იცის ამ სპეცდანაყოფების მთელი სტრუქტურა და ბევრი ესეთი ბრძანება აქვს მასზე გაცემული, უბრალოდ მიაქვთ ინფორმაცია, ეუბნებიან, რომ აი აქ ეს ყველაფერი გვჭირდება ამის მოგვარება. არის თუ არა ესე ბატონ ალიკო? და ისინი მერე ისე კი არა როგორც გვითხრა იქ და რაღაცა იმასკენით და თვითშემოქმედებები დაიწყეთ, ისე უნდა გააკეთო როგორც პროფესიონალ შეფერის. ამაზეა საუბარი, მეტი არაფერზე რა. და იქ ბრძანებაში არასდროს არ იქნება გაწერილი ისე როგორც აი მერე ის არა ქვია. ეს არის, ამაზეა რა. არის რაღაცები. აი თუნდაც მაგა ომის დროს ხო? მისი ნებისმიერი ბრძანება ქაღალდზე გადაუტანელი ბრძანება. ჩემი ნებისმიერი ბრძანება ომის დროს ქაღალდზე გადაუტანელი, მაგრამ მერე ოქმდება ის. რა, იმან თუ დაიძახა, რომ ეხა ეს ქსეროქსიდან უნდა გამოვიყვანოთ და მერე ეს თავზე ავაფაროთ, ესე არ გამოვა რა. ამაზეა საუბარი რა. გასაგებია, რომ მიშას ეხლა დიდად ესეთი დოკუმენტირება რაღაცების არ უყვარდა და ბრძანებაში არ იქნებოდა ეს ესე ზუსტად გაწერილი, ზეპირი ბრძანება გასცა. რამე კადრები არსებობს და დოკუმენტირებული არის რამენაირად, რომ ის საცეცხლე წერტილები ზუსტად არის განსაზღვრული, საიდანაც ჩვენ ვიბომბებოდით. ჰაგაში ქალბატონ თეას მიმართეთ და განახებთ. არის. არა, თქვენ იცით ამ საქმის ბევრი დეტალი და მაგიტო გეუბნებით. კიდევ ერთხელ მიუბრუნდები აი თქვენს იმ ინტერვიუს, რომელიც ფილმში არის. 12 საათი გვქონდა, ანუ 12 საათი არის რუსეთის შემოსვლამდე. ფილმში არის, რა უნდა მელაპარაკა ფილმში მითხარით? რო სანამ რუსეთი შემოვა, რა უნდა მელაპარაკა, ხო, აბა ფილმში, ფილმია ის და ვილაპარაკე ფილმი რა. ნუ ეხლა ტყუილს ხო არ ილაპარაკებდით, გენერალი კაცი ხარ. არა, ტყუილს ფილმში უნდა გააკეთო ეს ყველაფერი, ვერ გავიგე ეხლა. მას მე შემიძლია წავიდე და ყველა სამხედრო ისე მოვყვე იმაში, მოკლემეტრაჟიან ფილმებში, ეგრე არ არის რა. ანუ 12 საათი გვაქვს სანამ რუსეთი გადმოლახავს როკის გვირაბს, ხო? რუსეთის ჯარი. ხო, გაქვს ჯარი იმ შემადგენლობით, თვითმფრინავი არ იყო შემოსული, ხო? შემოსული იყო ქვეითი, ასეული, რა ვიცი, ბატალიონი და მოყვება ამას უკან, ხო? ძალები ივსება, ხო? ეხლა ვინმეს რო უთხრა, რომ ეს ყველაფერი, ეს რა ვიცი, ერთი დივიზია აქ იდგა და მე წამოწოლილი ვიყავი თბილისში, ნუ მაშინ რა ვიცი, აქედან სხვაგან წამიყვანეთ, ან საგიჟეში წამიყვანეთ, ან რა ვიცი. კიდევ ერთი, ბევრი ილაპარაკეთ იმაზე, რომ არ იყო მზად, ბევრი შესწომები იყო თქვენამდე ჯარი, ბევრი რაღაცისთვის არ იყო მზად, ბევრი შესწომები იყო თქვენამდე დაშვებული. ხო? ნუ ხუთდღიანი ომი უწოდეთ და სინამდვილეში თუ ჩავთვლით, რომ 9-ში გამოსცა ბრძანება, რომლითაც თქვა, რომ 8-ში იწყება საომარი მოქმედებები, ხოლო 10-ში დილას თქვა, რომ გამოსცა მეორე ბრძანებულება, რომლითაც თქვა, რომ დამთავრდა ომი, ჩვენ აღარ ვიბრძვით, გამოდის ორდღიანი, ან ორდღიანი და ორსაათიანი ომი გამოდის. ხუთდღიანი, ეს უბრალოდ შეერქვა. სანამ რუსებმა რაღაც პოზიციები დაიკავეს, მაგრამ საქართველომ ორ დღეში დაამთავრა. კითხვა რას ეხება მითხარით? არა, ეს რომ მარტო ორი დღე შევძელით. არა, რამდენი დღე გრძელდებოდა. მომზადებაზე თქვენ თქვით ბევრი, რომ ბევრი შეცდომა იყო დაშვებული და ბევრი რამე, ბევრი რაღაცისთვის ჯარი არ იყო მზად. მაინტერესებს, კეზერაშვილი იყო თავდაცვის მინისტრი. ერთად აშენებდით ქართულ ჯარს, თუ ამას აშენება ქვია, რასაც კეზერაშვილი აკეთებდა. კეზერაშვილზე არის განაჩენი გადამდგარი კანონიერ ძალაში შესული, სადაც დადგენილია უტყუარად, რომ 5-6 წლებში, თუ 6-7 წლებში იყო, 6-7 წლებში რამდენიმე სწავლებაზე გამოყოფილი ფული უბრალოდ მიითვისა თუ გააქრო, არ ვიცი, ის სწავლებები არ ჩატარდა. ვინ თქვა რომ არ ჩატარდა? ბატონო? მათი ერთ-ერთი სასამართლოს მიერ არის დადგენილი. სამკერდელი ნიშანი აგერ მიკეთია მაგ სწავლების. სასამართლოს მიერ არის დადგენილი. სასამართლომ რა გამოიტანა გასაგებია ეხლა. გაასაჩივრებდა სტრასბურგში ეს რო ასე არ იყოს. არ გეკამათებით რა. არ გეკამათებით. ვინც ვარ რო ეგ არ ჩატარდა იმ ხალხს ელაპარაკეთ მაშინ რა გიყოთ. მე მიკეთია სამკერდელი ნიშანი იმ ადამიანების გადმოცემული, ვინც ეს ჩაატარა. გეუბნებით იმ კონკრეტულზე, რომელიც არ ჩატარდა იმ მე ფაქტს გეუბნებით. ფაქტი ის არის, რაც სასამართლოს გადაწყვეტილებაში არის და რისი გასაჩივრებაც სტრასბურგში ვერ გაბედა, იმიტომ რომ იცოდა რომ არ შევდივარ თქვენთან პოლემიკაში. გამწყუნდა მე მგონი საერთოდაც. პოლემიკაში არ ეს ერთი და მეორე. მეორე შეეხებოდა ხო, იარაღთან დაკავშირებით. ბევრი ინფორმაცია არსებობს, არ ვიცი რამდენად ამაზე თავდაცვის სამინისტრომ ჩაატარა შიდა მოკვლევა, მაგრამ რომ იარაღის ნაწილი, რომელიც შემოვიდა საქართველოში, იყო გამოუსადეგარი საბრძოლო მოქმედებებისთვის. ძალიან ცუდი ბრალდებაა და მეორედ არ არასწორი ბრალდებაა? მეორედ არ გაიმეორებთ. არა, არასწორი ბრალდებაა? არასწორი. ამას ამბობს ძალიან ბევრი სამხედრო. არასწორი ბრალდებაა ნებისმიერ სამხედროსთან, ნებისმიერ, ახლა აი მოვითხოვ, ნებისმიერ სამხედროსთან, ნებისმიერი ფორმატი. კი, სამხედრო პირები ამბობენ ამას. ნებისმიერ მომიყვანე და დამელაპარაკონ კაცს. დამელაპარაკონ რა არ ვარგოდა, რა ეჭირათ და რითი დაამთავრეს მერე ომი. დამელაპარაკონ ეგენი. ასე არ შეიძლებათო. ესე არ შეიძლება ამოთხრა ადამიანის იმაში ტალახში. რომ ზოგიერთმა თავისი ის დამალოს, რა ქვია, დეზერტირობა და მაიმუნობა. რა უბედურებაა? და აი ამას აკეთებენ ეგენი. რა იარაღზე მელაპარაკებიან? მქონდათ შეხება შემოტანასთან იარაღის შესყიდვებთან? მე შეხება მქონდა, იცით როგორი? შესყიდვასთან უშუალოდ. შესყიდვასთან არა, უყურეთ, ჩვენ როდესაც მე მივედი გენშტაბში და კეზერაშვილი მეორე დღეს დაინიშნა, პირველივე შეხვედრაზე თხოვნა იყო ესეთი. მინდა ეს საზოგადოებამ იცოდეს, რომ ყველა ფინანსური სამსახური გაიტანეთ გენშტაბიდან. ფორმიანებს ამასთან საქმე არა გვაქვს. ჩვენ უკვეთავთ რა გვინდა, თქვენ მოგაქვთ. მის ხარისხზე პასუხს ვაგებთ. კომისიები, რომელზეც ხელი მოწერილი მაქვს, ცოცხალია ეს ხალხი ყველა. კომისიები, რომელზეც ხელი მოწერილი მაქვს, რომ ვარგისიანია მოწვდება ქარხანაში, მერე მოწვდება ჩამოსვლის დროს. ეს ესე არ ხდება, ვიღაცამ შემოიტანა რაღაცა, რა ვიცი, 5000 რაღაცა. იმასაც იძახოდნენ, რომ ეს M4 არ ვარგა, კაცო. და იმითი უნდა ჩაპაევის დროინდელი იმეებით უნდა ებრძოლათ. აი ეგეთი არმია დამხვდა. და დაგიჭერენო, ესე მეუბნებოდნენ, შენ თუ მაგას შეცვლიო. დრონი, რომელიც ვიყიდე 2006 წელს დამცინოდნენ, რომ ეგ ერთობა ჰაერშიო. ხედავთ რა ხდება 25 წლის, 17 წლის მერე რა ხდება? პრინციპში ჩვენც იგივეს ვამბობთ. ხო, ამაზეა არაკომპეტენტურობა რო იყო და ესე რო ხდებოდა ხალხი. არაკომპეტენტურობა იყო ესა? ანუ პროგრესისკენ მოწოდება ამ ხალხზე, მაგაზე გეუნებით, აი ახალი კომისია შექმენით, დაუძახეთ ეგ ხალხი კაცო. იმიტომ რომ მე მადანაშაულებენ. მეც ვარ ამ საქმეში, მიხვდით? მე ფულს არ ვიხდიდი იქ, მაგრამ მე ვამბობდი, რომ ეს კარგია და დადეთ აქ. აი ჩემი ბრალდებაა, ხო? ეგ მაგ ხალხი ან სასამართლოში მოვიდეს, ან ფორმატი გააკეთეთ. აი ეს ხალხია რო უთხრის ესეთ ქვეყანას ძირს და არა ვიღაცეები აქ. ჩემი ბრალდებაა ეგ. კიდევ ერთი. კოჯორის ხეობიდან ჯარის გამოყვანა. ქარჩაიძე იყო თუ არ ვცდები? ჯარი არ იყო იქ. ვინ იყო? 3000 კაცი იყო. სამინისტროს ნაწილები. ვისი? შინაგან საქმეთა სამინისტროს ნაწილები. შინაგან საქმეთა სამინისტრო, თავდაცვის სამინისტროს ნაწილებიც იყო. შინაგან საქმეთა სამინისტროს ბრძანება ვინ გასცა გამოყვანაზე? მე გავეცი. თქვენ გაეცით. მოსახლეობის გაფრთხილება თქვენს მოვალეობაში შედიოდა თუ არა? რო საფრთხე ემუქრებოდათ? შედიოდა. არ მითხრათ ეხლა რომ გაფრთხილებული იყო. არა. აი რაც ზუსტად ვიცი, არა, ეს არის არ იყო და არა ვარ ის კაცი რო აქ ისენი დავიწყო. და რატომ არ მოხდა გაფრთხილება? ვერ გავაკეთე და იმიტომ. ვერ შევძელი რა. ყარი ხანდახან ამბავი რომ ერთმა კაცმა უნდა აკეთოს და ვერ შევძელი ამდენ. კი ბატონო, ეს პასუხი. წავი, მე მგონი დამაკმაყოფილებელია რა. მადლობა. დიმიტრი გელომას თუ ვეძებთ, რა ვიცი, მოძებნეთ და იქნება. ბატონო ზაზა, გავაგრძელებ იმ თემას, უბრალოდ არ შევალ რაღაც თქვენი პოლიტიკური წარსულის შეფასებაში და ასე შემდეგ, ეს თქვენი გადაწყვეტილებაა, რა თქმა უნდა, უბრალოდ არც ძალიან ბევრ დეტალში მინდა შევიდე სამხედრო მოქმედებების, თუმცა საზოგადოებაში არსებობს კითხვები, შეიძლება დილეტანტური და ამაზეც გაგვეცით პასუხი, რადგან თქვენ პროფესიონალი ბრძანდებით, თუმცა ორ ძირითად მომენტს გამოვყოფდი. პირველი, თქვენ. თქვენ ზუსტად გინდოდათ ქალბატონ თეას ეთქვა რას გულისხმობდა და მე დაგიზუსტებთ, აგერ გავხსენი და პირდაპირ წავიკითხავ საზოგადოებისთვისაც 16-33 რეზოლუციაზე როცა არის საუბარი, რომელსაც ვთქვათ იმ პოლიტიკურმა პარტიამ მოაწერა ხელი, რომლის წარმომადგენელიც ბოლო დრომდე იყავით რაღაც პერიოდი. წერია ესეთი რამ. თუმცა მეხუთე პუნქტია 2008 წლის 7 აგვისტოს საქართველოს სამხედრო ძალების მიერ ცხინვალის დაბომბვის გაუფრთხილებლად დაწყებით ესკალაცია ახალ კერძოდ ღია და სრულმასშტაბიანი საომარი მოქმედებების საფეხურზე გადავიდა. მძიმე არტილერიისა და კასეტური ბომბების გამოყენება, რამაც სერიოზული საფრთხე შეუქმნა სამოქალაქო მოსახლეობას, წარმოადგენდა სამხედრო ძალის არაპროპორციულ გამოყენებას საქართველოს მხრიდან, მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნული ხდებოდა მისი ტერიტორიის ფარგლებში და როგორც ასეთი საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლისა და საქართველოს მიერ აღებული ვალდებულებების დარღვევას, კონფლიქტი გადაწყვიტავს მშვიდობიანი საშუალებებით. ნახეთ, თქვენც ამბობდით, რომ არც წარმოგედგინათ, არც ფიქრობდით, არც ემზადებოდით, რომ რაღაც მსგავსი რამე განხორციელებულიყო. რეზოლუციაში, რომელსაც ზეც ხელი აქვს ქართულ მხარეს მაშინ მოწერილი, ვკითხულობთ ესეთ რამეს და ხშირად გვაბრალებენ, რომ ამით ვსპეკულირებთ, მაგრამ ეს არ არის სპეკულირება, ეს არის ციტატა იმ რეზოლუციიდან, რომელზეც ხელია მოწერილი. საზოგადოებაში ასევე ჩნდება კითხვები და არის და თქვენც ამიტომ ხართ აქ მოწვეული, რომ გვინდა დავადგინოთ რეალურად და გამოვიკვლიოთ, რამდენად ძლიერი იყო არაპროფესიონალი სამხედროების, პოლიტიკოსების, რომლებიც შეიძლება უშიშროების საბჭოს წევრებიც იყვნენ. მათი გადაწყვეტილებები ხომ არ წონიდა ხშირ შემთხვევაში სამხედრო პირების გადაწყვეტილებებს, ხომ არ ხდებოდა ისე, როდესაც ვთქვათ სამხედრო პირებს რაღაც კონკრეტული მოქმედების განხორციელება მიაჩნდათ მიზანშეწონილად, მაგრამ პოლიტიკური ხელმძღვანელობიდან გამომდინარე სხვანაირი გადაწყვეტილებები მიიღებოდა. ეს საჭმები არსებობს საზოგადოებაში, მაგალითად, შეიძლება კიდევ ერთხელ ვამბობ, დილეტანტური იყოს ეს შეკითხვა, მაგრამ როდესაც ვხედავთ, რომ რუსეთი აგრესიისთვის ემზადება, ამის შესახებ წინასწარ ინფორმაცია გვაქვს, ვიცით და თუნდაც უკვე როცა დაწყებულია გადმოსვლა როკის უღელტეხილით. არ ქონდა ჩვენ სამხედრო დანაყოფებს შესაძლებლობა, რომ რაღაცნაირად მოგვეჭრა ეს გზა, ხიდები აგვეფეთქებინა და ასე შემდეგ. ანუ შეიძლება ამის სურვილი ამოცანა თქვენ ქონდათ, მაგრამ ვიღაცამ ამის უფლება. მაგალითად, თქვენ დამოუკიდებლად, პირადად თქვენ როგორც გაერთიანებული შტაბის უფროსი ზაზა გოგავა, გენერალი, მიიღებდით თუ არა პირადად თქვენ მთავარსარდალთან შეუთანხმებლად როკის გვირაბის აფეთქების გადაწყვეტილებას. თუნდაც ყოფილიყო ამის შესაძლებლობა. უტოპია, თუ შესაძლებლობა იქნებოდა, რა თქმა უნდა. ეს უტოპიაა. და რატო არის უტოპია მაშინ იქ მე მიგეწყვეტ? ამის არანაირი საშუალება არ გააჩნია შეიარაღებულ ძალებს არც დღეს და არც მაშინ. და თვითონ მისი ბუნება, გვირაბის ბუნება. მე შემიძლია გითხრათ, ტექნიკური ინჟინერი ვარ მე და შემილია ამ თემებზე ვილაპარაკე. მინიმუმ 3 დღე უნდა იჯდე შიგნით. არა, ჩაბურღვითი რამოსები აკეთო. მესმის. და ეს ყველაფერი ააფეთქო და ეხლა 3 დღე თუ ესეთ ადგილს აკონტროლებ. ხო, მაშინ გასაგებია ეხლა, ნუ მაშინ რაზეა საერთოდ ნუ ხიდებთან დაკავშირებით არანაირი ხიდი არ არსებობს. გუფთის ხიდის დაბომბვა პირველი ამოცანა იყო ჩემი, ერთადერთი დავალება რაც მივეცი ავიაციას, ეგ იყო გუფთის ხიდი და ვერ შეასრულეს. მაგრამ ესეც ამ მაქსიმუმ 45 წუთს მოგვაგებინებდა, ლიახვი მოდიოდა კოჭამდე. აი ეს იყო რა. აი ის რასაც გვირაბის დაბლოკვა თეორიულად ძალიან მაგარია, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას გვირაბის თავზე მაგ დროისთვის, მაგ პირობებში, მაგ მეტეო პირობებში გზები არ არსებობს, არსებობს, რა თქმა უნდა, ისიც შეანელებდა ამ ყველაფერს, მაგრამ მისი აქედან აფეთქება, მიწვდომა, ეს არის სრული უტოპია და თუ ეგეთ სამხედრო არსებობს ამ ქვეყანაში, კაც მოუძებნოდ და ანუ კარგი, გასაგებია, მაშინ ისეთ ვითარებაში, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ ვერანაირად ხელს ვერ შეუშლით რუსეთის ტერიტორიიდან მნიშვნელოვანი სამხედრო ძალების შემოდინებას, ხედავთ, რომ დოკუმენტში წერია, რომელიც ახლა გავახმოვანე ციტირება მოვახდინე, ვიწყებთ მასობრივ შეტევას ცხინვალის მიმართულებით. მაშინ რასთან გვაქვს საქმე თქვენი შეფასებით? არ ვიცი, აი ეგ დოკუმენტში ვინ ჩაწერა, იმათ კითხეთ. კი ბატონო, ან თქვენ არ ადასტურებთ, რომ ეს ესე მოხდა და ეს ამას ჰქონდა ადგილი? არანაირი ცეცხლი. აი თანამედროვე ტექნოლოგიები არსებობს. Google-ით და იმასკენ ცხინვალი და რამდენი ახალი სახურავია ნახავთ. კი ბატონო, ან ფაქტიურად თქვენ ადასტურებთ იმას, რომ. ეს რაც ახლა ციტირება მოვახდინე, რაზეც ხელი აქვთ თქვენს ყოფილ თანაპარტიელებს მოწერილი, ეს არის ფაქტიურად რუსეთის სასარგებლოდ ხელმოწერილი დოკუმენტი. რადგან თქვენ ამბობთ, რომ არანაირი მასიური შეტევა ცხინვალზე არ ყოფილა, ამ დროს აქ წერია, რომ რუსეთმა საპასუხო მოქმედებები დაიწყო, მას შემდეგ რაც ჩვენ მასიური შეტევა განვახორციელეთ ცხინვალზე. მაშინ რასთან გვაქვს საქმე? არ ვიცი, მე გიდასტურებთ, რომ მაგ მუხლს არ ვეთანხმები, მაგრამ მაგ მუხლის ჩაწერის გამო რა შედეგი მიიღეს, ეს იმ ხალხს კითხეთ რა. მეექვსე მუხლიც არის ბატონო ზაზა, იმავდროულად რუსეთის საპასუხო შეტევამ. ანუ ფაქტიურად მოვაწერეთ ხელი იმას, რომ რუსეთმა საპასუხო შეტევა დაიწყო. მე-11 ჩვენ ამდენი ხანია ვცდილობთ ბოდიში მე-11 მუხლიც არის, სადაც ომის დანაშაულში აქვს ჩვენს ჯარს ბრალი დადებული. ორივეს მხარეს ადანაშაულებს მე-11 მუხლში ორივე მხარეზე არის საუბარი, მაგრამ მეექვსე მუხლიც მნიშვნელოვანია, სადაც წერია, რომ იმავდროულად რუსეთის საპასუხო შეტევამ, მათ შორის ფართომასშტაბიანმა სამხედრო მოქმედებებმა და ასე შემდეგ. ანუ ფაქტიურად ხედავთ იმას, რომ ამ დოკუმენტით ჩვენ ვადასტურებთ, რომ რუსეთმა საპასუხო შეტევა განახორციელა სამწუხაროდ. ის რას ადასტურებს ეგ დოკუმენტი? მოდი რა, ეგ ყველაფერი დროს ჩაბარდა ჰაგის სასამართლოს მერე, ხო? მე გეთანხმებით, რომ მაგ პუნქტს არ ვეთანხმები. შეგიძლიათ იმ ადამიანებს მიმართოთ, დაიბაროთ, დაკითხოთ, გამოკითხოთ და უთხრათ რა გამოივაჭრეს ამაში რა. მეტი რა გიპასუხოთ ეხლა, რა გავაკეთოთ ამ ქვეყანაში ისედაც რა ვიცი რა, გაუბედურებული ვართ, ყველა ვერ ველაპარაკებით ერთმანეთს და რა გიპასუხოთ ეხლა, რომ ცეცხლზე დავწვათ ეს ხალხი? ამაზეა საუბარი ხა. თუ გადამიყვანთ ამას პირადულში, ნუ არა ვართ მაშინ. არ გადავდივართ პირადულში. აქ იმიტომ მოვედი, რომ პატივს ვცემ იმ ხალხს და იმ ვალდებულებას, რაც გამაჩნია რა. კი ბატონო. რა გამოივაჭრეს ეს თქვენც გეკითხათ და მეც ვკითხავ, მაგრამ თქვენ მათთან უფრო ახლოს იყავით და გეკითხათ. ხო, ანუ აი ჩემი მინუსი არის, რომ მათთან ახლოს ვიყავი, გავიგე, ხო? აი ვერ, იმიტომ ესე შორს რო ვზივართ ერთმანეთისგან, კაცო, რა პრობლემაა? არის რა მოხდა? ხალხ ქუჩაში შევყევით, გამარჯვებას გეთქვით. ესე შორს ჯგომა უბრალოდ ფორმატია და აქ სხვა არა, ნუ აბა რას ქვია, აი იქ რო იყავით, გამოგეკითხათ და იქ ვიყავი იმის გულისთვის, რომ ჩემი საქმე მქონდა, სამხედროების საქმე მქონდა. დავასრულე ის სამხედროების საქმე და მორჩა რა. ბატონო პატა, გთხოვთ. ფაქტიურად შეკითხვა აღარ დამრჩა, სამხედროების საქმეს ჩვენც ვაკეთებდით, აგერ ქალბატონი თეას მეთაურობით და ამაზე ჩვენთვის სასაყვედურო ნამდვილად. არა ერთი თავგადასავალი გადამხდა და იცით რა. ქალბატონმა თეამ არ გვინდა რა ამაში შესვლა. მთავარია შედეგი რა მივიღეთ ჩვენი ქვეყნისთვის. იმიტომ რომ ამასობაში გაგიკვირდებათ და მე კიდევ გამიჩნდა კითხვები. კარგი, მაშინ დაგითმობთ. არა, არ დამithმობთ. არა, დავასრულე ქალბატონო. არა, მაგიტომ არ მithქვამს. ბატონო სოზარ, თქვენ გსურთ კიდევ? კი, მქონდა რამდენიმე კითხვა ისე. ისე როგორ იქნება? აბა გთხოვთ. თოდორის ხეობასთან დაკავშირებით, ხა იმდენ ის იმხელა ის გამოგვივიდა, რომ რა ვიცი. ბევრი კითხვა დაგვრჩა და თქვენ თქვით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ნაწილები იყვნენ, მაგრამ ვიცით, რომ ეგ შეიარაღება იყო შეტანილი, რომელიც დარჩა. პრაქტიკულად ხელუხლებელი ახალთახალი შეიარაღება, ეხლა არ ვიცი რა სახეობა როგორ, მაგრამ ასე დასაწყობებული დარჩა იქ და ნუ რუსებს ჩაუვარდათ ხელში. ბრძანება არ იყო, რომ ეს შეიარაღება იქ არ დატოვებულიყო? შანსი არ იყო მისი გამოტანის. შანსი არ იყო გამოტანის. კარგი. ერთ-ერთი მეთაური ეხლაც მოქმედია. შეგიძლიათ მიმართოთ და დაილაპარაკოთ რა. ყველაფერს ნუ მალაპარაკებთ. ან დახურეთ ფორმატი, ან რაღაც გააკეთეთ. კი ბატონო, ეგეც შეიძლება. რაღაცა უნდა ღირსება უნდა შევინარჩუნოთ ყველამ რა. ორჩი. ყველას ვთხოვ, ვინც მოქმედია, რომ თავი დაანებონ პოლიტიკას, მოქმედებმა და ისე გააკეთონ საქმე და უკეთესად ვიქნებით სამხედროებიც, პოლიციელებიც და ყველა. მე ამ ოჯახის წარმომადგენელი ვარ. ჩემ ოჯახზე ქვებს ვერ ვისვრი, შანსი არ არის, არ არსებობს. ჩემი პასუხისმგებლობა სახელმწიფო როგორც გადაწყვიტავს, რაც მეკუთვნის, მივიღებ იმ პასუხისმგებლობისთვის. დანარჩენებმა, სამხრეებიანებმა, მუნდირის ქვეშ ვინც არიან, თავის მუნდირს ცენ პატივი. აი ზაზა გოგავა, აი ხა კამერა თუ მიყურებს, პირდაპირ ელაპარაკება ამ ხალხს რა. არავისთან დასამალი არა მაქვს რა. სამი შვილი მყავს და მინდა რომ ჩემ შვილებს პასუხი. მათაც აქვთ ალბათ ბევრი კითხვა და ამიტომ მონოლოგი აქ არ გამოგვადგება. ბატონო სოზარ, გააგრძელეთ თუ შეიძლება. ხიდი, რომელიც კოდორის ხეობას აკავშირებს სოხუმთან, ქვაბჩარა. იყო აფეთქებული მანამდე. და თუ არ ვცდები, ირაკლი ოქრუაშვილის მინისტრობის დროს მოხდა ამ ხიდის აღდგენა. რეალურად ამ ხიდის აღდგენის არსი, ეხლა რა ვიცი, შეტევას არ ვაპირებდით სოხუმზე, იმედი მაქვს და მართლა გაუგებარია რატო უნდა აღდგენილიყო, მაგრამ კაი აღდგა. გამოსვლის წინ ბრძანება რო გაცემულიყო, რომ აი ეს ხიდი ააფეთქეთ. შეიძლება ეს ვერ გააჩერებდა გასაგებია ოკუპაციას, მაგრამ შეაჩერებდა მაინც, ხო, გარკვეული ხანი დასჭირდებოდა იგივე მოსახლეობის გამოსვლისთვის, ჯარის გამოსვლისთვის. ცოცხალია და მოქმედია დანაყოფის მეთაური და კითხეთ რა. კითხეთ. ბრძანება არ იყო გაცემული. რატო არ გააკეთა ეს ყველაფერი კითხეთ კაცო. რა ბრძანება უნდა გავცე კაცო იმიდან, რა ქვია, ცხინვალიდან ქვაბჩარაში? რას ლაპარაკობთ? ესე სამხედრო საქმე არ ხდება. უნდა მომახსენო რა ხდება, რისი შესაძლებლობა გაქვს, რა შეგიძლია გააკეთო და მერე გადავწყვიტავ კაცო. ესე ხდება ეს მთელ მსოფლიოში რა. გეგმა რომ წინასწარ შემუშავებული გეგმა რომ უცებ რაღაცა რომ მოხდეს ამ შემთხვევაში როგორ ვიქცევით არ არსებობდა. ყველაფერი გეგმა იყო. გეგმა იყო ისიც რომ არ უნდა გავწელავდი ამ საკითხს უბრალოდ და მივიღებდი, რა ვიცი, ასეულობით მეტ საფლავს და კი ბატონო, მერე იქნებოდა ის რომ აი ნახე, აი დატოვა იქ ხალხი. მე მივიღე ეს გადაწყვეტილება, ეს ხალხი გადარჩა. ეხლა დანარჩენი ეხლა ეს ხალხი გადარჩა, მაგაში დანარჩენი ხელისუფლების წვლილი ნაკლებია, იმიტომ რომ მართლა აქედან ვრეკავდით რამდენიმე ადამიანი და ვაფრთხილებდით, რომ სასწრაფოდ წამოდით. მერე ამ ქვეყნის მოქალაქეები ხართ, კაცო, ვერ გავიგეთ ეხლა, რა თქვენ გვერდზე უნდა ყოფილიყავით და დანარჩენი ჯარი იყო თუ პოლიცია როგორც თქვენ ამბობთ, ვერ ჩაგიწერთ. ვალდებულები ხართ და მადლობა იმისთვის, რომ ამას აკეთებდით. საწინააღმდეგოს ეუბნებოდნენ ხელისუფლების ის წარმომადგენლები, რომლებიც იქ გვარები დაასახელეთ და დაუძახეთ და რა ვიცი, პასუხი აგებინეთ. თქვენ არაფერი გემუქრებათ, ჩვენ უნდა აგებინეთ. აი ეს იყო. ერთი კაცი ზაზა გოგავა გეუნებით როგორც იყო რა. დანარჩენს ვერ გეტყვით ამ ფორმატში. ჩვენ შეგვიძლია რა თქმა უნდა სხდომის რაღაც ნაწილი დავხუროთ, ან კიდევ ერთხელ შეგხვდეთ, დარწმუნებული ვარ რომ უარს არ იტყვით, მაგრამ მანამ სანამ აქამდე მივალთ, ნახეთ რაღაცები მინდა დავაზუსტო. თქვენ არაერთხელ მახსენეთ მე და ამიტომ მინდა რომ აქედან დავიწყო. რომ მე რას მეკითხებით, ეს იცის ქალბატონმა თეამო. მე რა თქმა უნდა ამ დავებზე ერთი ადამიანი კი არ ვმუშაობდი, ეს იყო გუნდური ძალისხმევა ოცნების ხელისუფლების და რაც მთავარია, უძვირფასესი როლი შეასრულა პროკურატურამ, გენერალურმა შტაბმა, სამხედროებმა, ექსპერტებმა, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა, რა თქმა უნდა იუსტიციის სამინისტრომ და რასაკვირველია შინაგან საქმეთა სამინისტრომ. ეს იყო დიდი უწყებათაშორისი სამუშაო. იქ, რა თქმა უნდა, ჩვენ არაერთხელ სხვა ფორმატში, არა ასეთ ფორმატში, რჩევები ყოფილ თანამდებობის პირებსაც გკითხეთ, მაგრამ აქ არის ეხლა სხვა ფორმატი, ბატონო ზაზა. მე მესმის, რომ ეხლა არავითარი პრობლემა მე პირადად არა მაქვს, რომ თქვენ ტონს უწევთ, რაღაცა ის, მაგრამ მოდით სხვანაირად ვისაუბროთ. რა კი თქვენ თქვით, რომ მე არ ვიციო, არ ვიცი კი არა, მე რას მეკითხებითო დაახლოებით ასე თქვით. ქალბატონმა თეამ და გოჩა ლორთქიფანიძემ და სხვებმა იციან და მტკიცებულებები დევს ჰააგის საქმეშიო. მაშინ მე იძულებული ვარ გიპასუხოთ. მე ასე ვიცი, მახსოვს მეთქი არ ვამბობ, ვიცი, რომ ჩვენ პირდაპირი მტკიცებულება სამწუხაროდ არ გვქონია და არ გვაქვს, იურისტებმა იციან რას ნიშნავს პირდაპირი მტკიცებულება. ეს არის ან ფოტო, ან ვიდეო, ან სხვა მასალა. იმის დასტურად, რომ როდესაც თქვენ უმაღლესმა მთავარსარდალმა იმ სამხედრო გეგმების საპირისპიროდ, რაც არსებობდა თუ მიდგომების საპირისპიროდ, თქვენზე გასცა ბრძანება 7-ში საღამოს, რომ პირველი დაადგინე საცეცხლე წერტილები, თქვით თქვენ, ხომ? წერტილები არის ალბათ ის ადგილები, საიდანაც შეიძლება წარმოიშვას პოტენციური საფრთხე სროლის, ან უკვე მიმდინარეობს სროლა, ასეა? კი, უკვე მიმდინარეობს. ხო. მაგრამ მტკიცებულებები ჩვენ რომ ვაგროვეთ, ვეძებეთ, ყველამ ერთად ვიმუშავეთ, რომ იძახით ჰაგის ფაილში დევსო. პირდაპირი მტკიცებულებები ვერ მოვიპოვეთ იმის, რომ ის საცეცხლე წერტილები, როცა თქვენ ეს დაგავალათ იმან პოლიტიკოსმა, მოქმედებაში იყო მოყვანილი და ცეცხლი არსებობდა. ამას ამბობთ თქვენ და კიდე რამდენიმე ადამიანი. შესაბამისად, უკვე ამ ფორმატში ისმის კითხვა და სწორად მინდა ეს კითხვა გაიგოთ, იმიტომ რომ თქვენ ამის ყველანაირი შესაძლებლობა გაქვთ, თორემ 16:33-ში პოლიტიკოსებმა ჯარი რომ გაწირეს და დაადანაშაულეს უკვე რეზოლუციის დონეზე. იმათ მძიმეა ელაპარაკო, იმედი გაქვს, არ გაქვს, გაიგებს, არ გაიგებს, ეს მეორე თემაა. თუმცა მათაც ჩვენ დავიბარებთ. თქვენ შეგიძლიათ ეს გაიგოთ. კითხვა არის რა? რომ არ არსებობს დღეისთვის ასეთი პირდაპირი უტყუარი მტკიცებულება, რომ ის საცეცხლე წერტილები, რომლებიც თქვენ დაადგინეთ და ის იყო მოქმედებაში მოყვანილი, ანუ იყო ცეცხლი გახსნილი იქიდან, იმ წერტილებიდან. თქვენ ამ დროს გირეკავთ პოლიტიკოსი, რომელსაც როდის რა დაესიზმრებოდა, მე ასე ვიტყვი რა, როდის რა დაესიზმრებოდა ადამიანმა არ იცის, გაძლევთ ასეთ ბრძანებას. თქვენ ამბობთ, რომ კი, მე დავადგინე და იქიდან მომდინარეობდა ცეცხლი, მაგრამ არ არის ამის პირდაპირი მტკიცებულებები. თქვენ თუ გაქვთ მტკიცებულებები, იმიტომ რომ თუ არ არის ეს მტკიცებულებები, იცით რა გამოვა, რომ მან თქვენ მოგცათ არასწორი ბრძანება და რეალურად უმაღლესმა მთავარსარდალმა ცეცხლი გახსნა ცალმხრივ რეჟიმში. აი ეს გამოვა და ამიტომ საუბრობთ ამაზე ამდენს და გაქვთ თუ არა უფრო მეტი ინფორმაცია, დოკუმენტები, მტკიცებულებები. თქვენ რო თქვით ქაგის ფაილში დევსო, ეს მაშინ ვერ მოვიძიეთ და არ დევს. ხო და ამიტომ მითხარით, იქნება რაღაცა დოკუმენტი. ფაილში დევს მიმართულებები, საიდანაც იყო, ანუ იქ არის, უყურებთ, იქ არის მასალა, ანუ აღნიშნულ ობიექტებს, ეს იქნება სახლები, თუ სხვადასხვა დანიშნულების, რაც ნაგებობები, საიდან ხვდება ჭურვები. ეს მასალა იქ დევს. და ეხლა ის რომ აქ გადაღებული ვიდეო მასალა იქ დევს, მე ეგ არ მithქვია. ამიტომ ეხლა თუ იმაზეა საუბარი, რომ გავიგე იმან, რომ ესეთი ბრძანება გასცა და შენც მიხვედი და ბრმად ესროლე, არ მისვრია მე ეს ბრმად. ბრმად არ გამიკეთებია ეს. ხო და აქ ვიხსენეთ. მაშინ იურიდიულ სიტყვაზე, რავი, თუ ეს სწორად იქნება, მაშინ ირიბი მტკიცებულებები დევს იქ და არა ის ფაქტობრივი მტკიცებულებები, რასაც თქვენ იურიდიულად მე მედავებით, რომ აი სურათი ადგილი საიდანაც გამოისვლა. გეკითხებით. გასაგებია, შესაბამისად ვთანხმდებით იმაზე, რომ ამის უტყუარი მტკიცებულებები, რომ იქ უკვე ის წერტილები მოქმედებაში იყო მოყვანილი და აქედან უმაღლესი მთავარსარდალი საპასუხო ცეცხლს ისროდა. არ არის, ასევე ირიბი მტკიცებულებები, ასე ვთქვათ, მიმართულებები იყო დადგენილი, რომ თქვენ რომ ამბობთ, ამას ერთად ჩავხედოთ და ვნახოთ, მაგრამ კიდე დავაზუსტებ კითხვას. თქვენ თქვით, რომ და ეს დადასტურებულია და ბატონი სოზარის კითხვაზეც თქვენ დაადასტურეთ, რომ ის კადრები, რაც ყველას გვაქვს ნანახი, რომ ცხინვალზე რომ ეშვება ცეცხლი, რომ ნაწილობრივ ის ცეცხლია, რომელიც თქვენ აქედან გაგზავნეთ, ხომ ასეა? ნაწილობრივო თქვენ თქვით, მაგრამ ნუ ნაწილობრივ თუ მთლიანად ეს ის ცეცხლია. შესაბამისად, ამ კონკრეტულ მიმართულებაზე რო ვიმსჯელეთ. ავნევი ნული მეტნაკლებად გასაგებია და გადმოვინაცვლოთ ცოტა ხნით ცხინვალზე. თქვენ დაადგინეთ და გაქვთ თუ არა ამ მიმართულებით უტყუარი მტკიცებულებები პირდაპირი, რომ ცხინვალიდან მომდინარეობდა უკვე აქეთ ცეცხლი, როდესაც სააკაშვილმა გადაწყვიტა, რომ უნდა ჩვენ გავხსნათ ცეცხლი. ცხინვალიდან ცეცხლი არ მომდინარეობდა. ცხინვალს არც ვარქმევთ დასახლებულ პუნქტს თუ თვითონ რეგიონს ვიძახით. ცხინვალიდან არ იყო საუბარი, გითხარით, ეს არის მარცხენა ფლანგი, რომელსაც შემდეგ მიემატა მარჯვენა ფლანგი სარაბუკის მიმდებარე ეს, სადაც ჩვენი სამშვიდობოების პოსტები გაასწორეს მიწასთან. გასაგებია. სამშვიდობოების პოსტებზე აქ საუბარი და არა იმაზე და მიუხედავად ამისა, მთელი ამ ორი დღე ნახევარი იყო თუ როგორც აფასებთ თუ ხუთი დღის განმავლობაში, ერთი თმა არ ჩამოვარდნია არც ერთ სამშვიდობოების საგუშაგოს. და ეს არის უმძიმესი გადაწყვეტილება, რაც აზა გოგავას ეკუთვნის და რაც შეთანხმებული მქონდა ზევით რომ და მათი თანხმობა მქონდა რომ სამშვიდობოებს არ მიეკაროს არავინ. თქვენ იცით რას ნიშნავს 11 მის რა ქვია საცეცხლე წერტილის ზურგში დატოვება? ნებისმიერ სამხედრო შეუძლია მითხრას, რომ ახლა მოიხსენი სამხედროები და სახლში წადიო. და მე ეს გავაკეთე. და დღეს ქვეყანა ტალახში არ ერთად გავაკეთეთ და ტალახში არ გორავს. ვის შეუთანხმეთ? ყველას ზევით დაწყებული თავდაცვის მინისტრიდან დამთავრებული უმაღლესი მთავარსარდლით. არც ერთ მათგანზე შეტევა არ იქნებოდა. კარგი. ეხლა თქვენ წეღან აღარ მახსოვს, მე მგონი ბატონი გურამის ძალიან ლეგიტიმური კითხვა იყო, თქვით ასეთი რამ, რომ სხვა სიტყვებით ვთქვით, ოღონდ ვეღარ გავწვდი, ხანდახან ხდება, რომ მარტო ხარ ადამიანიო და თქვით ასეთი რამ. როდესაც სამოქალაქო მოსახლეობის გადარჩენაზე იყო საუბარი, რომელიც აღმოჩნდა სიცოცხლის საფრთხის ქვეშ. და მერე ეს საფრთხე რეალიზდა სამწუხაროდ. არაერთ შემთხვევაში თქვენ კი ამბობთ, რომ გზა დავიცავით და გამოვიდნენ, მაგრამ ფაქტი ეს არის, რომ არაფერს არ ვამბობ. ფაქტი ის არის, რომ ძალიან ბევრი დაიღუპა ან დახვრიტეს. თქვენ კონკრეტულად მესმის ბევრი საქმეა, მესმის ის გადაღლილიც ხარ ამ დროს, მით უმეტეს როცა შტაბები გაბარია და ასე შემდეგ, მაგრამ რა იყო განა იმისთვის საჭირო, რომ ვთქვათ, ერთი ბრძანება გაგეცათ, დაგევალებინათ კონკრეტულად, რომ დავეხმაროთ ამ ხალხს გამოსვლაში. შეიძლება ეს ვერ მოახერხეთ, ვერ მოასწარით, რთული იყო, მაგრამ რო აგვიხსნათ, იმიტომ რომ ძალიან ცუდად ისმის ბატონო ზაზა, რომ ნუ ვერ გავწვდი ამდენ რამეს და უბრალოდ გზა დავიცავი, ისიც მერე ბუნდოვანი აღმოჩნდა, დავიცავით ბოლომდე თუ ვერ დავიცავით, ბატონი სოზარის კითხვის პასუხად და რეალურად დღეს ჩვენ ყველას ერთად გვესმის კითხვა. ეს კითხვა პიროვნულად თქვენდამი კი არ ესმის, ყველას მიმართ ისმის, ვინც იმ დროს იყო პოლიტიკური ხელისუფლების ხელმძღვანელი. რატომ ჩაგვტოვეთ? რატომ დაგვღუპეთ? რატომ გაგვაკეთებინეთ არჩევანი, რომ ახალგაზრდა მომეკიდებინა ზურგზე ბავშვი და გამომეყვანა და მოხუცი მამა ჩამეტოვებინა? ეს კითხვები ხო ისმის და რა იყო საჭირო იმისთვის თქვენგან, განა ამისთანა? შეიძლება იყო და აგვიხსენით უბრალოდ, რომ აი ეს მაქსიმალურად აგვეცილებინა თავიდან. იმიტომ რომ ამას შეეწირა ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლე. სამწუხაროდ ეს ომი. დელეგირება არსებობს ბოლო-ბოლო. ეხლა მე ომში ვიყავი და ცხინვალში ვიყავი და დიდი ლიახვისთვის ვერ ვიცვლიდი, ახალგორისთვის ვერ ვიცვლიდი, ან კოდორისთვის ვერ ვიცვლიდი, პასუხი ვერ იქნება რა, არსებობს დელეგირება და გაწერილი უნდა იყოს ასეთ დროს ვინ რაზე აგებს პასუხს. ომის დროს სწორად თქვა ძალიან ბატონმა ზაზამ, რომ გენშტაბის ხელმძღვანელი არის ყველას მეთაური. პოლიტიკოსიც იმაზე მორჩილება და ყველა. შესაბამისად, ეს გეგმა უნდა არსებობდეს, რომ დელეგირება იყოს და ვიღაცა არის პასუხისმგებელი ადამიანის სიცოცხლეზე. ბოდიში მე არ მინდა ეხლა ჩვენი ვივამეთში მყოფი ადამიანი ესე გაუშვა მარტივად ხელიდან და კიდევ ერთ კითხვას დაგისვამთ. ნახეთ, ძალიან ყველას გვიტრიალებს თავში ეხლა რა ვილაპარაკეთ, კიდე ახალი კითხვები გვიჩნდება, მე დარწმუნებული ვარ თქვენ რო გვისმენთ, კიდევ პასუხები გიჩნდებათ ახალი და ინფორმაცია. როდესაც უმაღლესი მთავარსარდალი თქვენ გირეკავთ 7-ში საღამოს და გაძლევთ ამ ბრძანებას. თქვენ ამბობთ, რომ ზოგადი ამოცანა დაგისახათ და არა კონკრეტული, ხომ, რომ მასშტაბს იღებს ეს უკვე და მიხედე და საცეცხლე წერტილები დაადგინე და გახსენი ცეცხლი, ეს დაგავალათ, მაგრამ თვითონ ცხინვალი დასახლებული პუნქტი ახსენა? არა. სოფლები? არა, კონკრეტული მიმართულება საიდანაც მიმართულება, ანუ საფრთხე მომდინარეობს. საიდან მომდინარეობსო თქვა? თვითონ. თქვენს მიხედულებაზე დატოვა ეს თემები, რომ გასაგებია. ბატონო სოზარ. კიდევ ერთი კითხვა ესეთი. თქვენს წინ ორი ადამიანი იყო, ბატონი ქოიავა და ბატონი ჯანაშვილი. ორივესთან იყო საუბარი თათბირზე, რომელიც ჩატარდა თავდაცვის სამინისტროში უძნაძის ქუჩაზე 7 აგვისტოს გამთენიისას 5 საათზე, 05 საათზე. ესწრებოდით თუ არა ამ თათბირს? და ვინ იყვნენ კიდევ თქვენს გარდა? საათზე დილას კაცო. ბატონო? არ ვიცი რა თათბირი. საათზე ცოტა დავა მიმდინარეობს, მაგრამ ფაქტობრივად ბევრი ადამიანი ადასტურებს, რომ თქვენ იყავით იმ თათბირზე, სადაც იყო თავდაცვის სამინისტროში თათბირი ყოფილიყო და ზაზა იქ ყოფილიყო სამხედრო და ზაზა გოგავა ცოცხალი იყო ან ქვეყანაში იყო და არ დასწრებოდა. ადასტურებით. საათთან მიმართებაში ვერ დავეთანხმეთ. კი ბატონო, მაგრამ ესე იტყავეთ, ანუ ეს თათბირი დილას 7-ში. თავიდანვე დამისვით, ეკითხვა და კიდე 6 იყო თუ 7 არ მახსოვს. 7-ში. ჯანაშვილი ეს წრებოდა თუ არა, ხო არ გახსოვთ შემთხვევით. იმიტომ რომ იმათ ქონდათ კამათი ერთმანეთში იყო იქ თუ არ იყო. არ ვიცი, ვერ. ბატონი ქოიავა დაჟინებით ამტკიცებს, რომ იქ იყო. ვერ, როგორ თქვა ეხლა? ხო? კი ბატონო. რა გადაწყვეტილებები იყო? არ იყო ეს არ იყო გადაწყვეტილებების თათბირი, კაცო. ეს იყო იმა შექმნილი, გითხარით მაშინ, შექმნილი სიტუაციის მოსმენა იყო, რომ აი რა ხდება, რა დღეში ვართ. რა არის ეს, რასი შეიძლება, რა მოხდება, რა იქნება. ორი დაღუპული სამხედროთი ვარ მე წარმოდგენილი ამ დროს. ნუ ახლა რაღაცა ისეთი კონკრეტიკა მაინც უნდა მიცენ და ადვილი იქნება ჩვენთვისაც რა 17 წელია გასული. ამას კი არ გაურბივართ, რაღაც კონკრეტიკა მისცენ რა. ამ მონაკლეჯებით ერთმანეთს ადანაშაულებთ. კონკრეტიკა, ამაზე მეტი კონკრეტიკა არ არსებობს, როდესაც ხდება გადაწყვეტილებების მიღება, მაგალითად არაუფლებამოსილი პირის მიერ ან არაკომპეტენტური გადაწყვეტილებების, იმიტომ რომ ამაზე არის ქვეყნის ბედი დამოკიდებული, ადამიანების სიცოცხლე დამოკიდებული, ტერიტორიული მთლიანობა დამოკიდებული და ის ადამიანები, რასაც ლაპარაკობდნენ, ბევრ კითხვას ბადებს. მეტი ის რომ მოვფინოთ ამას, როცა ამბობს ამას ლაშა ქოიავა, ხო? აი ამას კი არ ვიძახი. არ ამბობს რა დაავალეს იმ თათბირზე? რა დაავალეს? არა, ლაშა ქოიავა ამბობს სამედიცინო მიმართულებით, მაგრამ რა დაავალეს, რომ სადაც გაშალე კარავი? ან რაღაცა ხო უთხრეს კაცო. კი, საველე ჰოსპიტალი მოაწყვეო და წავიდა და ტყვიავში მოაწყვე საველე ჰოსპიტალი, მაგრამ პირებისგან მიიღო ეს ბრძანება და არა, ამას არ ამბობს. უთხრა რომ შენ არ მაინტერესებ ვინ ახარ. არა, ერთი წუთი ახლა თქვენ ფანტაზიას ამბობთ და ჩვენ აქ ვიყავით. ფანტაზიას არ ვამბობ, წარმოსახვა ესეთი ესენი. წარმოსახვაზე არ ვამბობთ, ვიდეო არსებობს და ჩვენ გვეგონა რომ თქვენ ამას თვალს ადევნებთ, მაგრამ ამდენი დრო ალბათ არ გქონდათ. იქ საუბარი იყო იმაზე, რომ ამ შეხვედრას ესწრებოდა თავდაცვის მინისტრი, ესწრებოდა შინაგან საქმეთა მინისტრი, ბრძანდებოდით თქვენ, იყო ბატონი შალვა ჯანაშვილი და რომ იქ იყო, ასე ვთქვათ, მეთაურები და ასე შემდეგ, სამხედრო პირები და იქ თავდაცვის სისტემამ წარმოადგინა გეგმა, 7-ში ხდება ეს, რომ ეს გეგმა, როგორც ლაშა ქოიავამ ამბობს, იყო გამართული, ამას ამბობს ლაშა ქოიავა. ყველა თავისი ლოგისტიკური თუ სხვა მიმართულებები აწყობილი, ნაფიქრი და რომ შემდეგ ორ მინისტრს შორის გადაწყდა ისე, რასაც თავდაცვის მინისტრმაც მხარი დაუჭირა, რომ რეალურად მართვის სადავეები გადაიბარა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. რას მართავდა შინაგან საქმეთა სამინისტრო? მაგალითად ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ თავის თავზე აიღო და დაივალა, რომ შალვა ჯანაშვილი იქნებოდა ის, ვინც შევიდოდა ცხინვალში, რაც მოხდა კიდეც. ეს თქვა 7-შიო? 7-ში გადაწყდა ესო და ყოველ შემთხვევაში თემა იყო ის, რომ სამხედრო ძალებიო, დანანებით თქვა ეს, კი არ იყვნენ იმ გეგმის, სწორი გეგმის განმახორციელებლები, რაც ნაფიქრი და გამართული გეგმა იყო, არამედ რეალურად აქ შემოვიდა სხვა უწყება და სამხედრო ძალები გახდნენ ამ მიმართულებებით პირიქით დამხმარე და არა ვთქვათ წამყვანი. და როდესაც შალვა ჯანაშვილი აქ ბრძანდებოდა დღეს, მან ეს ბატონი ქოიავას ნასაუბრები დაადასტურა რა გაგებით, რომ მეო მყავდა კოლონა, მივდიოდით, მყავდა ჩემი ცოცხალი ძალა და მყავდა ჩემივე ტექნიკა. საუბარია შინაგან საქმეთა სამინისტროზე. და მახლდა მომაგრებული მყავდა, ეს სიტყვები თქვა, ორი სამხედრო პირი. და მყავდა რამდენიმე სამხედრო, ანუ თავდაცვის ძალების ტექნიკაც, რომელიც შემდეგ მისი მონათხრობიდან აღმოჩნდა, რომ უფრო გამართული იყო, უფრო უნარიანი იყო, გადალახა ის არხი, შინაგან საქმეთა სამინისტრომ ვერ აუწყო ფეხი და რეალურად ეს მიმართულება თუ რასაც უწოდებთ, სამხედრო წამოწყება. შეფერხდა, მას მოუწია მოტრიალება, როგორც მინისტრმა უბრძანა, თქვენი ბრძანება ყოფილა როგორც ირკვევა და შემდეგ წავიდა ზემო ნიქოზისკენ და მერე მისივე მინისტრისგან მიიღო დავალება, ბრძანება, რომ შედი ცხინვალში. ეს რამდენიმე ადამიანის ნათქვამით უკვე დადასტურდა. ეხლა დავა იმაზე მიმდინარეობს შალვა ჯანაშვილი თბილისში რომელ საათზე ჩამოფრინდა, თურქეთში ისვენებდა თურმე ამ დროს, როცა 6-ში უკვე იქ მინიმუმ 6-ში უკვე დაძაბულობა. დავა იმაზე შეიძლება იყოს ეს თათბირი რომელ საათზე დაიწყო და რომელზე უნდა დაწყებულიყო, მაგრამ ფაქტია ის ბატონო ზაზა, რომ სამხედრო ძალები, ვინც წესით იცის ამ საქმის კეთება და ყველაფერი ადასტურებს იმას, რომ მათ იცოდნენ რა უნდა გაეკეთებინათ, სხვა ადამიანების მონაწილეობის გამო მათ უწევთ გარკვეული კორექტირებები და გარკვეული ისეთი ბრძანებების შესრულება პოლიტიკოსების მხრიდან, რომლებიც შეიძლება არ აღმოჩნდეს ბოლომდე გამართლებული. აი ეს არის მოკლედ რომ შეგიჯამოთ. აი, მოგისმინეთ ეხლა ქალბატონო. დიახ, მადლობა რომ ყურადღებით მისმენდით. ერთ დეტალია რაშიც უბრალოდ უცებ გამოჩნდება რაღაცა დიდი ლუფტი. მე 8-ში რას ვგეგმავ საველე შტაბში ხო ვერ მეტყვის ერთი. რა, აი 7-ში თუ ეს გეგმა სამხედროებს წაართვეს ეს გეგმა, იდეალური გეგმა როგორც იძახის. ყველაფერი. მე 8-ში რას ვგეგმავ? იქნება კითხოთ რა. ერთი ნახევარ საათი დაგჭირდებათ. რაღაცა არ ჯდება რა. გავიგეთ. 7 რიცხვია, თუნდაც ყოფილიყო, ვთქვათ, ივანე მერაბიშვილი. 7 რიცხვია. არანაირი ბრძანება არ არის. კონფლიქტის ზონაში ძირითადად ამ ყველაფერს შინაგან საქმეთა სამინისტრო ასრულებს. შეპირაპირების ხაზთან, ხო? ჩვენ გვყავს მხოლოდ სამშვიდობო ბატალიონი, რომელშიც მსხვერპლი გვყავს რა, თავდაცვის სამინისტრო ამ საქმეში არ ერევა. იმ მომენტში რა. რა არის გასაკვირი იმაში თუ ვთქვათ, აქ თავდაცვის სამინისტროში ხდება მოხსენება ამ ყველა, მაგრამ როცა იძახის, რომ დავალებები მოგცეს, წავედით და შალვა ჯანაშვილი გვანობ შეუშვა იმაში, რა ქვია, ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ, რა ვიცი, 40 ის მოვა, რა ქვია, ოფიცერი, რომელიც იტყვის, რომ ზაზა გოგავამ 8-ში დაგვიგეგმა ეს, გვითხრა, რომ შენ აქ ახარ, შენ აქ ახარ, შენ აქ ახარ, შენ აქ ახარ და რა ჯანდაბაა, თო რატომ მანდა მაინც ზაზა გოგავას ბრძანებას არ ასრულებს და რატო ასრულებენ ივანე მერაბიშვილის ბრძანებას? ხო შეიძლება გავცემ პასუხი, კაცო? ეს ვკითხეთ ბატონ შალვას, ნახეთ რა ვკითხეთ. მე რატომ უნდა ვკითხო ბატონ შალვას? არა, ჩვენ ვკითხეთ მეთქი, ამბავს გიყვებით. თქვენ მოსაცდელში ბრძანდებოდით მაშინ. ჩვენ ვკითხეთ, რომ მიგეღოთ ბატონო შალვა. გენერალი გოგავასგან ბრძანება, მე ვკითხე პირდაპირ, პირადად, წადი მარცხნივ და შემდეგ ვანო მერაბიშვილისგან მიგეღო ბრძანება, წადი მარჯვნივ. რომელს შეასრულებდით? ასევე ბატონმა გურამმა გკითხა. პასუხი იყო ბოლო ბრძანებას შევასრულებდი, რომელიც უფრო გვიანდელი იქნებოდა. ანუ რატო შეიცვალა ის ბრძანება, ხო? რაღაცა შეიცვალა, ხო, იმ ბრძანებაში? ამის ამ დროს როცა ვარაუდი შეგვიძლია. მაგას კითხავთ ხოლმე, ხო? კითხეთ, რიცხვებიდან კითხეთ, 7-ში ვის ბრძანება შეასრულებდა და 8-ში ვის ბრძანება შეასრულებდა და მერე ნათელ პასუხს გეტყვით ალბათ რა. ეხლა ასეთი რაღაც მაინტერესებს ბატონო ზაზა, ნახეთ, 7-ში თქვენ რო შეიკრიბეთ.